თავი მერვე. ესენი არიან მამის სახლთა თავკაცები და ეს არის მათი საგვარტომო ნუსხა, რომლებიც ჩემთან ერთად ამოვიდნენ ბაბილონიდან მეფე ართახშასთას მეფობაში. ფინხასის ძეთაგან გერშომი, ითამარის ძეთაგან დანიელი, დავითის ძეთაგან ხატუში, შექანიას ძეთაგან და ფარყოშის ძეთაგან ზაქარია და მასთან მისი საგვარტომოდან 150 მამაკაცი, ფათახ მოაბის ძეთაგან ელიო ხენაი ზერახისძე და მასთან ერთად 200 მამაკაცი, შექანიას ძეთაგან იახაზიელისძე და მასთან ერთად 300 მამაკაცი, ყადინის ძეთაგან ყებედი იონათანისძე და მასთან ერთად 50 მამაკაცი, ყელამის ძეთაგან ესაია ყათალიასძე და მასთან ერთად 60 მამაკაცი, შეფატიას ძეთაგან ზებადია მიქაელისძე და მასთან ერთად 80 მამაკაცი, იუაბის ძეთაგან ყობადია იეხიელისძე და მასთან ერთად 218 მამაკაცი, ბანის ძეთაგან შელომითი იოსიფიასძე და მასთან ერთად 160 მამაკაცი, ბებაის ძეთაგან ზაქარია ბებაისძე და მასთან ერთად 28 მამაკაცი, ყაზგადის ძეთაგან იოხანან ხაკატანისძე და მასთან ერთად 110 მამაკაცი, ადონიკამის ძეთაგან უკანასკნელნი. მათი სახელებია ელიფელეტი, იეყიელი, შემაყია და მათთან ერთად 60 მამაკაცი, ბიგვაის ძეთაგან ყუთაი და ზაბუდი და მათთან ერთად 70 მამაკაცი. შევკრიბე ისინი მდინარესთან, რომელიც ახავას ერთვის და ვიდექით იქ სამ დღეს. ვაკვირდებოდი ხალხს და მღვდლებს, მაგრამ მათ შორის ლევის ძეთაგან ვერავინ ვპოვე. დავიბარე ხალხის მეთაურები: ელიაზარი, არიელი, შემაყია, ელთანანი, იარიბი, ელთანანი, ნათანი, ზაქარია, მეშულამი, ასევე მოძღვრები: იოიარიბი და ელთანანი. გავგზავნე ისინი იდოსთან, ქასიფიას ადგილის მთავართან. ვუთხარი, რა უნდა ელაპარაკათ იდოსთან და მის ძმებთან, ტაძრის მსახურებთან, ქასიფიას ადგილზე მყოფებთან, რათა მოეყვანათ ჩვენამდე მსახურები ჩვენი ღმერთის სახლისთვის. ჩვენი ღმერთის კეთილი ხელის გამო, რომელიც ჩვენზე იყო, მოიყვანეს ჩვენთან ერთი გონიერი კაცი მახლის ძეთაგან, ლევის ძე, ისრაელის ძე. სახელად შერებია და მასთან ერთად მისი ძენი და მისი ძმები, 18 კაცი. და ხაშაბია და მასთან ესაია მერარის ძეთაგან, მისი ძმები და მისი ძენი, 20 კაცი. ასევე ტაძრის მსახურები, რომლებიც დავითმა და მთავრებმა დაუდგინეს ლევიანებს მსახურებად, 220 მსახური, ყველა მათგანი სახელებით იყო დადგენილი. და გამოვაცხადე იქ მარხვა მდინარე ახავაზე, რათა თავი დაგვემდაბლებინა ჩვენი ღმერთის წინაშე და მისთვის გვეთხოვა დაცული გზა ჩვენთვის, ჩვენი პატარებისთვის და მთელი ჩვენი ქონებისთვის, რადგან შემრცხვა მეფისთვის ლაშქარი და მხედრები მეთხოვა მტრისგან თავის დასაცავად გზაზე, რადგან ნათქვამი გვქონდა მეფისთვის: ჩვენი ღმერთის ხელი სასიკეთოა ყველასთვის, ვინც ეძებს მას, ხოლო მისი ძალა და რისხვა ეწინააღმდეგება მათ, ვინც მიატოვებს მას. ვიმარხულეთ და ვთხოვეთ ჩვენს ღმერთს ეს და შეისმინა მან ჩვენი. გამომყავი 12 მთავარი მღვდელი, შერებია, ხაშაბია და მათთან ერთად 10 კაცი მათი ძმებიდან. ავუწონე მათ ვერცხლი, ოქრო და ჭურჭელი, ჩვენი ღვთის სახლისთვის შეწირული, რაც შეწირეს მეფემ, მისმა მრჩევლებმა და იქ დამსწრე მთელმა ისრაელმა. მივუწონე მათ ხელში 640 ტალანტი ვერცხლი, 100 ტალანტის ვერცხლის ჭურჭელი და 100 ტალანტი ოქრო, 1000 დრაქმის ოქრო სოცი საბანელი და საუკეთესო სპილენძის 2 ჭურჭელი, ოქროსავით ძვირფასი. ვუთხარი მათ: თქვენ წმიდა ხართ უფლისთვის და ეს ჭურჭელიც წმიდაა, ხოლო ეს ვერცხლი და ოქრო ნებაყოფლობითი შესაწირია თქვენი მამების ღმერთისადმი. გაუფრთხილდით და დაიცავით, ვიდრე მიუწონიდეთ მთავარ მღვდლებს, ლევიანებს და ისრაელის მამების მთავრებს იერუსალიმში, უფლის სახლის ოთახებში. მიიღეს მღვდლებმა და ლევიანებმა ვერცხლი, ოქრო და ჭურჭელი წონით, რათა მიეტანათ იერუსალიმში, ჩვენი ღვთის სახლში. პირველი თვის მე-12 დღეს გავემგზავრეთ მდინარე აჰავიდან იერუსალიმში. ჩვენი ღმერთის ხელი იყო ჩვენზე. მან გვიხსნა მტრის ხელიდან
და გზაზე ჩასაფრებულთაგან. მივედით იერუსალიმში და გავჩერდით იქ სამ დღეს. მეოთხე დღეს მიუწონეს მერემოთს ურია მღვდლის წეს ხელში ვერცხლი, ოქრო და ჭურჭელი ჩვენი ღვთის სახლში. მასთან ერთად იყო ელიაზარ ფინხასის ძე, ასევე მათთან ერთად იყვნენ იოზაბადი იეშუას ძე და ნოადია ბინუის ძე ლევიანები. ყველაფერი დაითვალა და აიწონა და ჩაიწერა მთელი ეს წონა იმ დროს. შესწირეს ისრაელის ღმერთ სრულად დასაწველი ტყვეობიდან დაბრუნებულებმა, გადასახლებაში ნამყოფმა ხალხმა, 12 მოზვერი მთელი ისრაელისთვის, 96 დვერძი, 67 კრავი, 12 ვაცი ცოდვის მსხვერპლისთვის, ყოველივე ეს სრულად დასაწველად უფლისთვის, და გადასცეს მეფის დავალება მეფის ნაცვლებს და მდინარის გაღმელ განმგებლებს და ისინიც მხარში ედგნენ ხალხსა და ღვთის სახლს.